Այս չեմի սոպլի զարի, ռոդեսա զարի դիլիտ հեկս, զալլա գանատլ է բայցը, ռոդեսա զարի սաղամոտ հիրեկս, անխան զարիա ան գոլմերնովի սայրտու կրեպը։ Հասենի դեզիա, չկարա դիտիա, չկարա ագգագովի ամդ։ Բեբիա, սկոլիս խշիրիս դումարի, թամամա չէ իզլ է բայիտք ասրոմ, մետա բեբիա, էրթատ վամթավրետ ասրեց։ Նելա բեբի, նելա։ Իզելի, իզելի։ Հագինդա Հագինդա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 դ
სულ ბებიარა ძინა ფოსტალიო. აი გამარჯობა ოლღა. გაგიმარჯო, ჩემორალზე დავახა. რაკნა ჩემორალზე. კარკათი ხარი, კარკ. ორი საათი პირდაპირ ჩენილუგდებდა პურტივანერუ. მერე მუბრუნდა ხალხდანზეუ. მაგისტანა რუსული ჩემს სიცოცხლეში არ გამიგონია. იმოშეთ ვით დამჩინი ხოლშე იუდაშე სასტიკტინე. არ არსებობს ხალი გურიაში, რომელსაც უკეთესი წყვლა შეეძლოს ვიდრე ბებიაჩებს. მაგრამ მე მისი წყვლის არ მეშინია, რადგან ერთხელ წამოსდა. ნგეშინია ბებია, როდესაც წყვლი ჩემი გული გლოცავს. შენ არ გაგიჩენდა ხვალინდელი დღე, შენ დაგიბნევდა თვალებში ზურიჭელა ვაშალომი. შენ მოუხდი ბებიაჩებს, არ გინდა სწავლა ხო, არ ახო? უშე სასტიკტინე შენ, სასტიკტინე შენ. დავაშე მარცხვინა ამ ხელათა. მომკერი თავი ხომ, მომკერი. როდის მე ვესწრები შენ სიცხვის, შემაინც მეცოდინება შენი საფლავს, დავდებიდან გიტირებ შენ უძღეულო შენ. გამიჩუ ხელი, გამოდი სახლში, გამოდი აღარ სახლში. რა გიჩის რო ისწავლო შენ დურაქო, რა გიჩის ხელს, რა. კიდა. არ დაგინახო სახლში მოსული, სადაც გინდა ის წეთრიე. შე, ილარიონ შევარნაძე ნადირთა რისხვა. სოფელში აბობენ, ღმერთმა ნადირობა ილარიონისთვის შექმნა და ილარიონი ნადირობისთვის. აკეთ დავდი ვიდეო. მაგეთ რა უნდა გკუთხოთ, ილარიონ? ყავიდან ნადირობას მომასწავლე შემამაძავო. როგორი ჩაბარი აქეთ? მაგინი გუზარიგი არ გავარდეს არ მოხდეს და მოგივიდი გაგიგდი მაგს მაგ შეჩედებულს კურნები ხარ გონი მას მაგ შემოხდეს ემიჯი უთხარი გავარდეს ი გადი დაალოდინ ბეილა ჩემო ილარიონ ბიძია შენგენ აცვალე მე შენი თანა კაცი ერთი არ დადით ამ ქვეყანაზე მე შენ ძალიან მიყვარხარ. შენ დიდი ცხვირი და კეთილი გული გაქვს. აბა,
ერთ მკითხავს, ზოგადად ვიციი ამ. შენს და ნაბარარა, სულ არ გაჩენა დუნიაზე. მართალია, შენზე უფროსი ვარ მე, 30-ი, მაგრამ რომ შეხელა ვიყავი, მაშინ ხო ვიყავი შეხელა. ვიყავი? ხო და 30-ის ის მე. შენ რომ გაგდები შეხელა? გავხდები? ზედა, რა გასხელა, შეშორი? არაფერი. არაფერი. რამ ნიშნელობა აქვს ის მეტი ბალანი და ბურდღაკ თავზე? არაფერი. ხო ვარ, შენ მეგობრები. ვარ? ხო და შეგეძია ზაბად რაი სახარება. აი, ძმა ვიჭებში და ჩაგრული მე ვარ სიმონა დოლიძე. ექვსელი შენ მისრულდა არ მიძინია ლოგინზე. უბედურად ადგა ჩემთვის ათასლას თერთმეტი წელი. იმედი ზაფიგა მისხდა. ზურგელა. რა იყო ილარიონ? კუძღელი ბიჭო. სადაა კურდღელი? ბიჩო კვალი. მაგით ხის კვალია. ხანდა კურდღელს თუ მასწავლი შემამაძაღლო. ვაიჯეს პატრონს უბედურს. ზაღლი გერა ფლეი ხარ. არი ხარ ზურგელა გავარდი ზეი. თუ ხეიდან დავარ მურად ამიქ დადავარ. არი ხარ არი ხარ. ხელი არ გავიხება და თვალები არ დამემსება. აბა არ გამომხელ ზურგელა? რასაო გულარი? აბა არ მომწითალ საფერში? არ თქვენი ელარი. არ იცი შენ თოფის ამბავი? კაცრო მესროლო? არ შეხდები. რაი მოვიდია? ბებეშა, ზურიკელას და შეცახელდა. ბაჭერა? ელა, ზურიკელა სულ ძაღლიარ და ილარიონა ცხვიას. ვიზიარებ თქვენს ღრმა მწუხარებას მურადას ტრაგიკულად დაღუპვის გამო. ვაი თქვენს პატრონს უბედურს, ძაღლებზე სანადიროდ როდის მიდიხართ არ გამომაპარებ. კოცნით ორივე შუბზე დამსუხრებული მომწერებია. მოდი ბიზიანე. მოდი, მოდი, ნუ გეშინია. ვინოცა? ოდბა მომგლა. სულეთია, გინდამას მოგლა ხარ გინდამე? თუ ვინოცა? ჩიკა ჩიკა გიდემ, საი მაეთ ბაძუ, გარა ბინა აძგო და რა ბენდგო. ხიკი, ირიგო, ხომ? მაცალე მე შენ ირიგო ბუცია. ილიკოს სალითვალი გაბჭებულია და ამიტომ ცხოვრებას საღითვალით უყურებს. არ არის კაცი მთელ სოფელში, რომელსაც ილიკოს გაცურება შეეძლოს. სწორედ ამიტომ კოლმეურნეობის საერთო კრებამ იგი ერთხმად აირჩია მეველედ. გამარჯობა ილიკო. ო, ზურიკელას ხენასვალე. მოიაგერ? ზურიკო. ო. სენთან კი ვარ ტირშავად, მაგრამ ნუ გამომწრი ხელს და ნუ გამარტივე. ილარიონას რა უნდა მიმეკთან? ხო ვიცი? იმამბის მერე სათოფეზე არ მიკარებს. ხი რა გინდა? ყვალე ნადიმხავს. ხო და ერთი სამი ფუნტი გვინო, ან მომყიდოს,
ან მას ეს ხარ. დადი და შენც ნოთხარ. ა! დურიგელა! დურიგელა ბიჭო, ბეჭარ. ერიჭო, მიდეკდავნი. მიდეკდავნი. შენი დიდი ხათრი აქვს და ვარ სარგებ. თუ ვარი გითხრა, მაგის გვინიანი ჭური დამინისე და შოღარებს გავაკრო. შე, ხომ არ გაგიშტი? ნუ ბღავი. ორი კვესტი თუთონი და სამარე ხარ იცოდე. ათი. ხუთი. ათი. რაიგეკოპა. ათი. ათი ბევრია ბიჭო. ბევრია, ხო? ხო, ბევრია. ფილტრ დაგილიპო. აბა, ბევრი თუა წავდა ყველაფერს თუ ლარიონ. ხო, კაი, კაი, კაი. მაი საქმე გააკეთე და საღამოს მოხდე. ხო. თურიგალა, ხომიცი ბიჭო, ილიკო ჩიგოგიჩის ღალატი სამშობლოს ღალატია. რაია ბიჭო, რა მინდაო იმ ბრუციანმა? რაო და ნადი ვყავ თვალეო, სამი ფუტი ღვინო ამას ეცხოსო და მოყიდოს. ნადი მყავსო? კი. გამარჯობა. ვინო? კი. სამი ფუტიო. კი. დარიშხან არ უნდა? არა, ვინო მინდაო. თუ მაგის გასაბუჭებელი ვინო არ ვაქ, რა? ე ბიჭო, გუგურა. გუგურა, უთხარი რამე, ცოდვაა მისი. მიეცი, мама, ნუ აწეინებ. ნადი თუ ყავს ცოდვა? და ჩვენ არ ვიყავით ცოდვა მურადაძე, სამძიმლის დეპეშა რომ გამოგვიგზა რა. მაგი მართალია. ხო და ნუ მთხო, დაბა. რა ვიქა თუ იცი? ო, რაიო. რაო და? თუ არ გითხარ. მაგის გვენიანი ჭური ერთი დამინიშნა. და ნაშვაღამე სუ გაახო. ხომ კი? კი. დურიგელა ბიჭო. ნუ ასულელებ ამერიკაში. ისევნია წახვიდე და სიგნით აიგით. გავაქრო. ხო, იმისთანა ფოკუს გოგეთებო, რომ თემა სოფელმა მაღაზი ლაპარაკობს. ზურიგელა, ახლა მჭირდება შენი დახმარება. და მე ვიცი შენი ბარი ისება. წამოჩემთან, წამოდი, წამოდი. Come on.
ვარიანტს. აი შევიდეთ. რაგაცებს რა? ლეკი ანში სამი ძმაი მუშაობდა განასა. მუშაობას კარგი ქონდა და ზახოდენ ალბესავო. აი დედა, აი დედა. სათიკოსად გადაფასა თა? არა, უხეთრებ. აფსუსი რა, მე რა მაგალითნებ. ვიღა? მაგხებს იქა და უჩანო ტურებარში გიჯობარ ბიჭო. რა ტურებ იყავით, მიდიხარ და ვიღაშეჯავ. ელა ბადიშე მომა სამლე. ნუ გააჯავ. დოდვა, მარ. Thank you.
მას შემდეგ, რაც ჩემი სოფლიდან მოლოდნელად წავიდა ბედნიერება, სიხარული და მშვიდობა, სოფელი დაიცალა. დავრჩით მარტო ქალები, მოხუცები და ბავშვები. გათეებულია გიტლერის აქ. თეიგე, რამე ახალი ელარიო? რადგან მოსკოვთან და ფერს აღარ იცლიან ადგილის. მეორე ფრონტი ტრაისტი. რეჩკარებათ რა. ესე დიდი ეშმაკია ინგლისი. ამერიკაზე უნება. საბჭოთა კავშირის თავიდანებე და მე და მეხმარეო. ამერიკა რასელაბარიკება ვაკან. მაგი არა შენი საქმეო. ახლა გერმანია ეუბნება თურქეს და იაპონიას. მე რო ვოლგას მივადგები, შენ მაქიდან და ელარიო, რაც ხამბოლოს დროს ოსმალო სათარის პოლიტიკა არ მომწონს. მაგი როიცი და ფერია. თუ შეატო, უჭირდაო. თვითონ გერმანიას გამოუცხადებს. გაჩერდი, გატო. აგერვარ მე და აგერა გერმანია. აგიულაში გამბაცე ესე თვა. იაპონია? იაპონია რა. გერმანია უნდა დაისრე რაღაც უყურებოდა. იაპონია უნდა რომ დაგდებულ ხარ მოსკოვთან და ფეხსაცი რომ დევიწყო. მე დაწერიდეო. გერმანია რას უჩიო მაგას? სამჯერ გადაცა რადიოთი გადახსურე ვოლგა ვამპარა. იაპონიას მოაწყდეს ვაგი. ზეიძრომა ორიმდანი ვიცაში. გათეებული. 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 გუში ლექსი დავწერე. ა? რაიო მიო რა თქვი? ლექსი დავწერე ომზე. დაგიგიცხეთი შენ გასდას. აბა დაგიგიცხებიო. აზის ღარი გერმანია გადმოვიდა ჩვენ საზღვრებზე, მაგრამ ფეხს ვერ მოიკიდეს ჩვენ შენიერ მიწას ალზე, ჩვენი გმირები დასწრებენ ზარბაზებით, თოფებით, ტანკებით, თუ საჭირო შეიქნება ეს წელში დაგაგები. სამხმა მაღლა და წერი. ილარიონ მაგას კი შველება, მა დაბლატა იკითხავს კაცი, მარა ამას რა იშველება, ამას. ბიჭო. ბებია შენ მათვის ლექსების წერა რომდე ის? არაჯერ? აბა ნეტ. ისი გაჭირებე ყო პასატრა. კიდე გაგრავე და წერე. კი სიყვარულს. და და გიგიცხები. აი, იდი, იდი, ბიჭო, ათი ერთი ფაქტი არა, მაგას ყველა ხარია. დაი. ხამი არის, მთვარიანი, თოვლიანი, ქარიანი, ცრელი მომდის სიხარულის. მიყვარს ღამე სიარული, მთელი ღამე უძილო ვარ, სუმთლად გადარიული ვარ. ო. და სიტყვი შე. ბოლოსტი ქონი კარკათაა დაწერილი. ეთქობა უგრძნია კაც, უგრძნია. იმარა, სიყვარულზეა ლექსიო და. სიყვარულზე ვაფერს ამბობ. სიყვარულია და ვერ ამხებ. მეცა, მეცა. ჯერ გავარჩიოთ ლექსი ბატონო. თავში რომ ამბობ. თუ არიანი ღამეაო. ქარიაო და თოვლიაო. ამაზე რა სიტყვა? ბიჭო, თუ უძილო ხარ, ქარი და თოვლი თუა, ქვეყანა თუ ინგრევა, შენ რა გიხარია შენ აბდალაო? სიხარულის კურცხალი დისო რომ ლაბარიკო ბაკანა. რა გესმის ფელექსის გამოწინებული? შენ რა დღეს ხოლმედურე მაგში შევაძლიერა. ლექსის წერას რა დღებიებს გას კი ვიცი მაგივე. შენ ხარ რა ვიყავი? მე დავაწყებია ლექსის წერა სიყვარულმა. წე, ჩავიდია, წე. მაგისათვის კაციშვილი არ დაგიჯერს. იმ გოგოს, რომელიც გიყვარს, თუ შენ სამი წერია და მე ეწოდე ეგ ლექსი ხომ თუ არა და ნურს მაგის წინვე იკლავს თავს. შენ სიყვარულს გომარჯო, შემო ზური გერა. მარილები არსებობს ორგვარი. ვიდან შავი. სრული მარილი მიიღება და მეტალის ჯავასთან ურთიერთქმედებით. მეტალის ჯავასთან ურთიერთქმედებით. ცოტა მიიღება ნატრიუმის კომბეზე. ნატრიუმის შედეგად ნატრიუმის ურთიერთქმედებით. ჩიგო გიძე? აჰა, შეჭი.
გალანდაძე. აგერ ვარ მასლებელი. აჰა, დაჯექი. ტოლიძე. ავადგახთა მასლებელო და ცენტერაძემ, ბურჩულაძემ, ჩხონიამ, ნინიძემ, ქორიძემ და ლონტმა გააცილეს სახლში. მთელი კლასი ვერ გაყევი? ხელის მოსაკიდებელი ადგილი აღარ დარჩა, თორე მიყვებოდი. აი, შე უდღეურო, შე. აი, შალომიძე. აი, შალომიძე. ზურიკო. აფარ პატრიციონ მასალებელო. ასეთი ყოფნა და არ ყოფნა ერთი და იგივეა. ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი აი ეს არის. ალანდაძე გოდი გარე. იგივეა მასალებელო. გარი გარე. გაშალომიძე. მოდი აქ. მითხარი. რა გვაქვს დღეს გაკეთილად? სოდის ხერხი სოდის მიღება. აბა, დაიწყო ახლა. სოდის მიღების უამრავი ხერხი არსებობს მასწავლებელს. მაგალითად? სოდა, მაგალე, მაგალითად? ალანდა ჩკუ. მაგალითად. მაგალითად. ილიკოში გოგი ზენაზე იყრის და პირდაპირ ისე ღლაბავს. ენის წერ. ილარიო შორტაძე კი. დიახ. ერთ კოსოდას, ერთ ჩიკად ფილტყალში ურევს. და ისე სამ სულ მოუთმელად. რა ქეიფარ. ბებია ჩემი კი. გადი გარეთ. მე კი გავალ მასწავლებელო, მაგრამ კლასში ვიღარ ჩებ. ვინ არის მაგის მეზობელი? მე ვარ მასწავლებელი. დღეს მაგის ხშობეთან წერილს გაგატანა მიუტანე. ვაშალომიძე, გაბძანით. შევა ბიჭო. დაბორჯგინიძე. დაფასე. გამოვარდი? ხუშე ბრალია. ჩემი რა ბრალია, ჯიჯიკი ვიცი თუ გაკეთილს. გონია ვერ გატყობ შეყარებული რო ხარ? ძიძე სულელ. მერიდე. მე ორჯერ არ თქვა, თორე არ გახრიჭა მაგ რაღუჭებს. მე კი არა მთელი კლასი ლაპარაკობ. მერე შერაგინდა. მე რა უნდა მინდოდ? თუ კიდა ვეტყვი რომ გიყვარს. გიყვარს. რომ მიყვარდეს მე თვითო ვეტყოდი. შენ სიყვარულის ახსნა გაკვეთილის მოკულა ხომ არ გონი? სიყვარულის დროს წერილი უნდა მისცერო გოგოს. შენ მიგიწერი აროდის? რამდენი დგინდა? ბიჭო დამატები. აჰა შენ. დაი. ჩემო უძვირ ფასეს. უნე წარესო და სულზე უწყდე. მას შემდეგ მოიცა, მოიცა. თავიდან. ჩემო უძვირ ფასესო, უნე წარესო და სულზე უწყდესო. შენდა საბა. კი, შენ მოვიქცევი მე. მას შემდეგ, რაც პირველად დაგინახე, მე ვაღიარე აბსოლუტური ჭეშმარიტ. ება მშვენიერი. დაგვნახა მაგ შეჩვენებული. მე არ გიშვიშე, როგორც აპოთეოზი, სულიერი განცდისა და ესთეტიკური შემეცნება. მაგერგებია რა ხაბარი. რა სიყვარულს არ გაუგებ შენ მოლოგა. მე მაგიჟებენ შენი თვალები. ვიდე, ვიდე, ვიდე. ეფტოს მაგას მისი თვალები, წამწამები, ანი გამოხედა ბროლის კბილები. მისა დავაყარე სადა ვიდეო კბილები. აკი შეშია რა თქმა უნდა. მოკლედ ლიანათ მაგინე.
რაც გას ხო დამდიო ოღონდ არ გიქრა ძინა ხოსკაც ასე გადარევა აი რა წერილი მეიტან ნენა ოღონდ ადებია მასწავლებელმა რომ წერილი გამომატანა აგერ მოგიტანა შემშლია თურმე ეგ წერილი საიდან გაჩნდა არ ილარიონ წეი გიხეა კირაცე ხო ხვალ გამოცხადე სკოლაში შენი შვილი შვილი უნდა მასერთან დაკავშირო ხოლმე უნდა მიარო ხოლმე გაგიხე დარმათო შენ არიქა ხოლმე არიქა ხალი ხალი მერი მერი რომ უნდა ბაზერი მე მასე არ მინდოდა იმამი თასე უნდა მასე ხუმრო ვარ ვარ პასუხიკო მე არ მეხურია მე შენ გონია მე მასაც ვული ბიჭა ა ცივა ცივა მე ამ ცივა რაზულიკო აი ხი ძირში ჩემ მურადა მარხი მე ძალიან გყვარდა მურადა ქვეყანას ნერჩი ის ბები ელიკოტელარიონი ერთნაირად მეყვე მე ძირში მე მურადას როგორც კაცი შევლაპარაკებოდი ეს რეს მოდა მისი ლაპარაკი ყველაფერი მეს მოდა სულ ყველაფერი მურადა რომ მოკდა თავს მოიკლავდი მეგონა მე იგი ყველაზე უფრო მეყვარდა ქვეყანას სიყვარულით მართლა შეიძლება გაგიჟდეს კაცი. შეხო მიცნობდი ჩემ მურადას. კი ზურეკო. შენ ძალიან უყვარდი მურადას. სულ ასე მეუბნეოდა, ვერი კარგი გოგოაო. ვერი თანა გოგო ქვეყანაზე არ დადის. ვერი სულ ყველა ჯობიაო. ვერი ძალიან კარგი გოგოაო. ვერი ლამაზი გოგოაო. ვერის ნერი ლამაზი ფალები არ ვის არ აქვს. ვერი ძალიან კეთილი და ჭკვიანი გოგოაო. შენ ძალიან უყვარდი მურადას. ჩემს ამით უყვარდი, არა, უფრო უყვარდი. შენ არასოდეს არ გიხრენდი. შენ თონგი ყვარდა ჩემ მურადა. კი ზურიკო, ძალიან მიყვარდა, ძალიან. კათვი? კათვი. მერი იცირა რა ზურიკო გეკით თუ ხარი თოლი იყო და ქვეყანა ინგრეოდა შე რა გიხაროდა შეუპატრონო ყველაფერი ქვეყანა ინგრეოდა და მე მიხაროდა შეჩერებული ჰიტლერის გეგმა ერვისებული ომის შესახებ დაიკრა
მაი ბიჭო, იანვრის გაზეთში ეწერა, ახლა თებერვალია. შენ რამე ახალი გითხარი? არ გინდა ოლღა ახლა მაგის? ერთ მეტია შენ უმა. ევიდე ბუგარში კაცო. აი, ირიგა. აი, ირიგა გამარჯოს. თუ შეძლი გარა. აბა ახლა მე თქვენთან სერიოზული საქმე მაქვს და დამიგდეთ ყური. აა. ვივიდე. ახარაგე. სოციალისტური სამშობლო განსაცდელში. ვერაგიმტერი თავისი სისხლიანი ხელებით ებღავუჭება ჩვენს მიწაზე. ჩვენი სახელოვანი წითელი არმია გმირულად უტევს ფაშისტურ. რა თავზე სარგველა პარიკები შეუპატრონ. ქვირ აგინდა პირდაპირ. დედა. ქვირ აგინდა. წითელ არმიელებისათვის საჩუქრებს ვაგროებთ და თქვენს ხომ არ დაგვეხმარებით რამე? ჰა? ხაციგეთ განენ ახლა მოხსენება რო დაგიკითხე. მაინც რა საჩუქრები უნდა გაუგზავნოთ? ყველაფერი ხილი, ჯაჯუხა, წინდები, ხელთათმანები, თბილი ტასაცმელი. ა, დღეს ხუთშაბათია, ხო? კი. ორშაბათს ხელი ვაგონის საჩუქრებით დავა ფრონტზე, ჩვენი სოფლის სახელით. თუ რამე შეაგროვებ, ქემეიდან ეთაგრო ღასა. ვაუ, ჩვენი ბიჭები გამევლინა და დაიღებ. აბა, წემედი ახონა. მეშმე, შემეძა. დილოთენენა. ზოსოთ გარადი ღალი ციკუევით მეტიერა, ისოთო ილიგო. უ, აი მოგლავს გასგას. აბა, გამარჯობა, გარადეგა. მე გასიკეთე გამაჩნი ამ ქვეყანას. ათენ. ერთი ლაბადი მაგდა, ეგერა აკუტებული გარებსა. თურიელა, ადი კიდე შამეიდან ეოთას. რაც გამოგიშთი ბაზუჯო მაითვალები, ადი კიდე შამეიდან. ჩემისთანა ფრონტს ბერიგაცმა თუ მაიარაზარა ქვეყანა არ დაიქცევა ამის. მე ამითაც იოლას წავა. ათი სადაცა გამოზაფხულდება. იროლციანო, შევარცხვინე ღმერთი, რომელმაც შენ თვალი დაგიფსა. არა, ოქროს გული რომ მქონდა გივიცოდი, მაგრამ თუ ასეთი ბაჯაღლო გედო მაგ გამხმარ გერჩი, მაგი არ მეგონა. ახლა მოვალ მე. მე ვიცი ახლა მაგის აწევიდა. აწევიდა. სახლში ერთადერთი ახალი ჩექმა აქვს და იმას მოიტანს. თუ არა და ნახავთ აგერ. დღეს სანჯედა ფოშტალიონი იყო ჩემთან. მე? უბრალოდ დაღუპვის ამბავი მეიტანა. დედა, შენ ხვალ გაგიშდი, მე კაცო. მე ვერ ვერ ტყილარიონს და შენ უთხარიო მითხრა. შილო, შილო, პეტრული ბაბაში. ერთში დაღუპულა საცოლა. ბედური ბიჭი. ეს უკვე მეშვიდე ცნობა მოდის სოფელში. ასი ყოველ დღე. ელოდება ბიჭის დაბრუნებას და მაი ამბავი რომ გიგოს, ხომ დაიქცა ოჯახს. მერტო შენ დააქციე კიფერის ოჯახს. იმან არ გეიხარა დავის დოლსულში. რასაც მე მაგას წევლი რა ვაუდგას სულიშვილო. თურმეც მაკლა და ცოცხალია და მოჩდება. მარადა ელოდოს მამამისი კაცი იმედის ცოცხლობს. შენ არსად დამოხსეს ბიჭო, ეღურება? ღამით არეძინა ბებიეს. იგი ამ თეთრი ზამთრის ცივ ღამეში წინდას გსოვდა მეომრებისათვის. იმ ღამით არ მეძინა მე. იმ ღამით არეძინა ილიკოს. ეძინა მხოლოდ ილარი, შვიდ და უშფო თელი ცივი. Thank you.
хороша, лежит хорошо. Я земной шар чувствует, обошел, жизнь хороша, лежит хорошо. Ничего, ахла, русула дейтре, лекся висер, а? Так, а вот что ты задави, Тилари? Как говорю, Джо, вас, Квени? Как и мать. Другой раз, Квени, Саквеви. Вам там рек. Ერთი გამოცდა გაქვს ილარიონ ბიძია. შენ დაპირე ბიძია, თბილისი დასვას? არა, ილარიონ ბიძია, მე ვერ წავა. ო, აბა რა უშავს? ეს ბიძი ვერ სარგავს. ილარიონ ბიძია! ილარიონ ბიძია! დაიგო ბიძია. ომი დათავდა ილარიონ ბიძია, ომი. დათხი ბიძო? ომი დათავდა ილარიონ ბიძია. მოდი აგალითა. მოდი, მოდი, ნუგეში. Или габруция на головах зара, хо! ადესტატების საზეიმო ვითარებაში გადმოგვცეს. პრეზიდიუმში მასწავლებლები და ფრიადოსანი მოსწავლეების მშობლები ისხდნენ. ბებია პრეზიდიუმში არ იჯდა, რადგან მე ფრიადოსანი არ ვიღავ. მაგრამ იგი მაინც დიდი შამაყითელოდა მომენტს, როდესაც მის ჭკუით გადენილ შვილიშვილს სიმწიფის ადესტატს გადაცემდა. აფხანაგო მშობლებო, ამხანაგო მოსწავლეებო, ჩვენ ახლა დგევართ ისტორიული თარიღის წინაშე. გათავდა სწავლა. ჩვენ ახლა სიმწიფის ატესტატებით ხელში დატოვებთ ჩვენი სკოლის მშობლიურ კარებს და შეუკვებით მეცნიერების მწერვალებისკენ მიმავალ ვიწრო ბილიკებს. ჩვენს ქვეყანაში ყველა გზა გახსნილია ახალგაზრდობისას. როგორია ვითარება კაპიტალისტურ ქვეყნებში? რა თქმა უნდა, პირიქით, ამხანაგო მშობლებო, ამხანაგო მოსწავლეებო, ქვეყანაზე რომ სიცოცხლე გაშთა პირველად, ადამიანმა რომ ლაპარაკი... სკოლის დირექტორმა შესავალ სიტყვაში მოკლედ მოხაზა განათლების ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობა. მე გვითხრა რომ ჩვენ დღეიდან დამოუკიდებელი ხალხი ვართ, რომ სკოლამ რაც შეეძლო მოგცა და გაგვიკეთა, რომ აზი როგორც გვინდა ისე მოიქცევით, თუნდაც კისერი გვიტეხნით. მერი ალექსანდრე სასული სიხარულიძე. მომილოც ას საჩინებით დამთავრება. ზურაბ ვლადიმერის ძე ვაშალონიძე. აბა შენი ვიდეო არ შემარჩინო. აბებია, სიმწიფის ნამდვილად ისეა. შოუსავები და გატელი და ავიში იქნება. ვერისა და ამთავრა და მაგის და დისტირი. ჩემი შვილიშვილი დოქტორი უნდა გამენდეს. მოგუცდი ასე და მომლაპატრონობანი. ემკა იურისტობა ჯობია. ვერ ხალხსა ჩვენი მოსამართლე? ჩვენ სოფელში რომ მევიდა, ცალცალი კალოში ეცვა. ახლა ყავის პალტოში და რეზინის ჩეკმებშია გამოჭიმული. აბა, მაინც სადაპირებ შესვლა შეუპატრონო აღარი თვი? მე საარბიტოზე მინდა. კიდე რა თქვა მაინც? ვაი შენს პატრონს უბედურს. ეიც, ეიც. აიყო ილარიონ. რა ასე შიშველი გადარეული ვიტყვარდა ხალხში. რაც ხოლმე მე ვიფიქროთ, ვითარ პირო დავადგინოთ. მაგრამ სადადგენა უნდა, კაცო.
ვის სახლი უნდა ქალაქში? უნდა. კარი უნდა? უნდა. ფარა უნდა? მერე სადა ეს ფარა? რაკნა დევია? ფაქიზო, ხომ არ გაგვეყიდა? ფაქიზო? ფაქიზო? ფაქიზო! ჩვენ ძროხაზე იყავით. აი, ხორცი მაგი, დაფებები, მაგი, ბაჭაღილი კაკაში. კალავა. ფაქიზო, ხორცი მაგას არ აქვს და ძვალი, იგივე. როი, ტყავს არ მომწონებ, ფაქიზ ფასად ვაიძარგე იგივება. მე ბებია სილიკოს და ილარიონს ერთი ზიარი ძროხა ყავს. დიდი ხნიდან შემორჩენილი ფაქიზო. ფაქიზო, ბებია ჩემის ხნის თუ არა, ილიკოს ხნის მაინც იქნება. დაი დღეს მარილწყლით გაბერილი და პატარ ძალივით გამოწყობილი ფაქიზო საყაძბოში მიქვავს გასაყიდად. ეჰ, რას იზამ ჩემო ფაქიზო, გვენანები, მაგრამ უმაღლესი სათათბიროს გადაწყვეტილებით ჩემს სწავლა განათლებას უნდა შეეძლო. მოკდა? სუხანდელი გამენათელია, ბატონო და შეეძინა. სტარი შენ თვითონ ხარ. ასე დილამდი ვერ მივა, კაცო. რამე მაინც იყოს, უგზა შეისვამდა კაცი ესე წერე. აბა, ადეკით ახლა, ადეკით, მომეხმარებს კაცო. ილარიონ, მოდი ახლა, მოდი. ადეკით, გური გელა. მოი მოგიდე კუჩი ხელი, მოგიდე კუჩი. მოდი. აბა, დადე. მოდი ვეგი. მოგიდე ხელი მოსმარაში. ولغا شلبو كده كنت خيل خير يا ماما كده كنت خيل خد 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 واليرياني كابلدي ما انت ما هو ده رمزي ميا دوري كده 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 გამოხდა ოღა მოკველა დაგვალიცა შეში ატუხებს და ამის გაჩერება რა ვაიქნა წვიმ შეიძლება დედარამეშველება დედარამეშველება ილარიონ დააბრუნე არ დააბრუნე ილარიონ დააბრუნე ილარიონ არ დააბრუნო არ გაბრიშე ილარიონ გაჩერე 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 მოდი ბედი თუ შეგიც სხვა ნამოსი. მოbrunდი ვერია გაგისტორა, უიტი. ჰე! ჰე! აბა. ჰოპ! გაჩერე. შეგიძლია თალე გააჩერე. არის გაჩერე. არის გაჩერე. არის გაჩერე. იქლი არ კრას, მაგ შეჩვენებულმა ზურიკო. აი ვიცი, შიძობით ვიცი, მოდი გაჩეხარა. მოდი აი. შეება, ჩემთვის. აბა შეიძლება. ანდა განცე ფაიმ ვარ. ავარცე, ავარცე. სერილი ფეთი. სერილი არ დაგარ. შეგადი გა. ჰადი. ახი გა. ჰადი ახი. აბა კაი კაი, ალაკარი ბიჭებსა. აბა შე. ალბათ ონდა კეპ. აი, აი, აი. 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 აი
ჩამეიქე, ხალო, ფეხი, სამჯერებად. სუკთამა, ფიდია, სუკთა. აი, აგა მაშინ, მეორად დამა. აუაგე, სადაჭარა, დაჭარ. სტუდენტობა უბედნიერესი ხანა ადამიანის ცხოვრებაში. თუ კაცი სტუდენტი არ ყოფილა, იგი ვერასოდეს ვერ გაიგეთ შავი ფულის ქერქზე წასმული ნივრის გემოს, მოპარული ბილეთით მიღებული სამიანის სიტყვას, კონსპექტზე გათნებულ ღამეებში მოულოდნელად მოსული ალიონის სიღრმეს, მეგობრის ფასს, მასთან განშორების ტკივილს და უზარმაზარ სიამაყის გრძნობას, რომ ლექციაზე მყოფი ყველაზე უმნიშვნელო პიროვნება, ჩვეულებრივი ზურიკოვა შალომიძე, ქუჩაში ყველაზე დიდი მოქალაქე, სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი ხარ. ნურსნულს იმიტომ უწოდებდნენ, რომ იგი შედგებოდა არა ასოებისაგან, არამედ განსაკუთრებული ნიშნებისაგან. რომელსაც გადაიჯერა გინდა არა, ხუთი მიიღო. გაცხადე, დიდი. მე ზურიკო ვაშალომიძის ნახვა მისცა. ვიცი? ზურიკო ვაშალომიძის. მეორე კურსია. არა. მაგალ მაგალ ვიჩება და მასი. ხვაცი. ხვაცი. ილარიო მიდია. იო ზურიკალა. ილარიო მიდია. მილარიო. როგორ ხარ ილარიო მიდია? გამბედია სოფელში. ბები არ აშება. ილიგო როგორა? მაძალე ბიჭო, ილარიო მიდია. გაიცაი, დაგი ჩემი ვარიონ დიდია. გამარჯობა, გამარჯობა. ვერდანე დიდი ვარიონ დიდია. ეგახლავ. რომისა და ზურიკო ჩვენ და ამდენ ბაცინებდა ხოლმე. დავჭის ბიჭო, შენ და სასწაული. ჰარირა და ნეკიანში მუშაობდნენ სამი ძმანი ანასაფ. ლადიკო ასალუფაზე აფსენტა და მანასავოდენიავო ნანინა. ნახავ ვიდეო, მაგას ვულში ვერა. ილარიო მიდია, მე მალე დაბრუნდები. შენ აგერ ჩემ ლოგიდეს და ამდენ ქცეს დაიჭა. ლოგასინია, ჩვენ არ მოვაწყენ, ილარიო მიდია. ამას ერთი ბიჭებო. ილარიო მიდია. აა! ბოდიში ბოდიში. აი, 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 აი.
მიყვარს ღამესია? მიყვარს. კარგია, რომ არ გათენდებოდი. რატომ ცირ? სავიცი, დღეს ღამე ჯობია. შენ ალბათ ვიღაცა გიყვარს, ცირ. მეც ამიყვარს. ვასკოები მიყვარს. აი ხე მიყვარს. არ გჯერა? მინდა ვაკოცო. გიჟი ხარ შენ? გიჟი ვარ. შენ? ალბათ მეც გიჟი ვარ. არა. შენ ბრმა ხარ. ამ კრუ. არ ხარ? აი თუ არ ხარ. ხედა? შენ წარმოედგინე ხედა. გესმის? ის ვერ გასცეს ერთი მოისა. რა? ილარიონ თვალის დაკარგვა იმდენად არაწუხებდა, რამდენადაც ილიკოსთან შეხვედრა შინებდა. ჩემი დღე დამოსწრება ილიკოს რო პრუციანს ვეძახდი. რა პირით შევხედო ახლა? ბებია ჩამოსვლა აქ წვენია, ასე უნდა გადახევი ხომ სტავლას. ნინა რავაკორტიო ვი ჩამომხმარა. ჩილო შილო. ჩინი ჩილო. როგორ ხარ ბებია? ჩინი ჩილი. რა ჩინი ბებია, ხო დაამთავრე. რა დროს დავთრება ბებია, ადი ვიწყებ სტავლას. უბე დური ბებია შენ. ყველას მაგივა შერავა უნდა ისტავლო. გოუხმა თავი შენ მასტავლებს. ცოტა შეღავაც ვერ მოგცემ. უთხარი ბებია ხარ თავად ხოფი უძლური მოხუცი თქვა და ეგე ბადრე და გამთავრებიო სვარა. ევიდა სული მოლოდი. ალგა, გამარჯობა შენი. მაპატიე, ჩემო ილარიონ, ამ კუდიანმა დავავისყა შენი თავი. შენი ჭირი. რავახარ ილარიონა საწოდაო, რა გიშობა თვალი. თვალი აღარ მაქვს ჩემო ალგა და ათი რაღაც მიზავს. იგი იგი გაჩვენა ღმერთა, მაგაზე ხუმრობა ვინ გეიგონა. თვალი არაა, მაგი რო გააქვს. მაგისანა თვალი, ჩემო ალგა. ილიკოს ამ კედელზე ჩამოკიდებული გამხმარი მიმინო ყავს. მათაცა. კიდე რა მითხარი, მაგი რა ვარ შუშისა, თუ?
ქუშისა. მაგრამ ნუ გეშინი აგერვარ ჩვენს უყველა. ნუ გეშინია, შენი ჩემი. სამოიახლა. გადმოდი. აკეთე, ეიქი. სამოდი ელა პარაკოთა. სამოდი. მოდი. ოლგა, ილიგო ბიძია. კახედა ბიჭო იმ ბუსია. ხალხი არაფერი წამოდეს ბებია. არა ბიძია. ილიგო ბიძია. პროფესორს ვახლავარ. დაშო ბიჭო, დავახა. ხოხარ ხარივი. აბა, ხეთივი. თუ ისე პიროწვი და დროხახა რავად ეყავი აქამდე. შენ გენაცვალო, შენ ილიგო, შენ. ნახედი, პროფესორები, ა? ო! ილარიონ გოუმარჯო, ილარიონ. ხვენია. ამარჯო ილარიონ, შენ. აბა, დასკედი ახლა და ქალაქის ამბავი მითხარით. რავა პროდუქტის საქმე. სიძვირია, იაფობა თუ? წერმე, ჩემ ძალებიო. არ გამხსენებია. ხომ არ ზეფიქრობდი, ჩემ ამაზავლო. რა შევა ელარიო ნაბიჯი, სწავლობ რამეს? მაგის გასი წიგნი არ დამინა. ხალბად, ვენ ჩამოსვლას. გომარჯოს. ძილობა თქვენ არ გაგვდგა? პატიოსება, კაცი გახარებული მოედი, ვიფიქრე. ქალაქის ამბავს გავიგებეთ კიდე, დავხტით აქ მგლები. შევასწრებ თქვენი ვაჟკაცობა. ბაბა დილიგოვიც, დაღლილები ვარ და არ გეთქვი. მე თქვენი მიხარია და იბიზა ვარ მოსული თუ არა. ოლღა საძვარებული გუნდის ის მევიდოდი? კი ვიცი მე შეიძლებაც არ მოსული. მაინც რეიზა ვარ მოსული, შეკრალო ამერიკაცა რეიდა. რევოლუციანო. გამომიჭირე, ხო? ჩავიგდე ხელში, ხო? ა? მიხარი ვარ. მომწავლე, დამშხარე, დამკვინე, დამწვირე. აგერ ბატონო, ასეთ არ მივდივარ, რა. გადირია, უბადრო. გაცოტა. რაცა მე ბიჭო ამისანა. ოქროს ავიჭკაცი გამოიგზარე თბილისში და რაი, შიშველი გადარეული ჩოვიყარი აგანა. სინდი, ლიგობი ხომისანი ხაჭი. ვერ გავშე ძილარია. ამო. აბა ჩვენ ჩამოსვლასაც თქვენ დახვედრას დომასაც ისე არჯობია. რომ დამძაფრეთ აი ჩათვალა კაცი. ცოდო არ ვარ მე. აბა ჩვენ ჩამოსვლას გოუბარჯო. იცოს ჩვენ. გაგიმარჯო. გაგიმარჯო. ფედიერა. გაგიმარჯო სულიგელა. ჩამოდგომარონ დაგგება. შაფიცებ გალობასო. კაცი რომ გაღარიბდება. სოზაუნცებ ჯავრობასო. იგი ველი სამამი გას მილის გაკრაჭუნე ბავო ვარისნელ ძმამი ვარ ვარის საბაჭუნე ბავო და შურიკლა გაღეთისკარი შენი ძირმე ვიგო შენი ძირმე ხო ვიცი მე შენ რა თერ მიყვარ ვიცი შემოილარია ფალში რომ ჩაგივარდე ხელს არამე ისვა. ჩიდი ველი ჯალმა მიყვარს. მილის გაკრაჭუნება. ილარიო. რა კიდე შეფრუცია. ფალი შადება არ დაგავიწე საბა გაფჭიკაში. რაიო? რაიო და ჩაიმბატონი ახლა თვალი თუ შეგიძლია. ჩაიმბატონი ხო? ირიგო ჩიგაგიძე. აჰა. შეკინან გაიბორე, ჩემი გვარი არ დაგავიწეს ბიჭო. ისე ბედი ვახსო მიუდა სხვა. ნადირობა ქედი ყვარდა. აძი, თვალის და ხუჭვა აღარ დაგჭირდება. იარე და ხოც შელაცოსობაში დაღლებია. არ გურსვა აფსერტი. ილიგოში გოგიძებ. სადღაც სამადენიო. ილარიონი ჩავარმაძევ, არ მომეკაროს არა. საკიტე ხალ მახშურში თვალ და მერემ დიე კუცი. А. Камомарт. Камомарт. ერთი სიკვდილი გავათავე მაიამბავი რომ გევი. მეორე თვალი დამშებოდეს თუ მართალს აფციოთ. ეგურება შე. მე დაშენ გამგავყო ვერიგას. შენი თვალის დაფშება, ჩემი თვალის დაფშება, მაგრამ მაინც
ვიციგნე არ მეგონა თუ ეწკინებოდა ცეცხობი ძახინე პრუციანს ვერა გამწვინს მაი ცოცხალა იყო შენ აბდალაო კუტუზო იმანა დედამის გულში რა იძვა იმას ხედავდა და მოხდა მე ერთი თვალი ერთი კარა ორივე რომ დაგვერწოს დადასკარგა ჩავკიდებს ერთმანეთს ხელთასზე და ვიარ ამ დუნიაზე შენ თუ ვერ ვიარ თაგერ ბიჭი გვატრებს აი შეკლახავ შენ რამ შეგასინა ილიგო. кайყო ილარიო? აი ტარანია. кайა ხონზადადესაც. კი ძალიან გემრიელია. აი შენ ჩამოგიდან. ვიცოდი რომ ჩავმიტან. დეიცა ეს ფაქეთს მოგივა. ოლღა ბებია. სათერი მათხოვეთ, ოლღა ბებია. იგი რა, ბებია წეირე. ჭამე. აგინდა, ხო? გავე პირი. ოშე, სათიკუ. ძალიან ეშენგე ლაბარაგები. ძალიან. გამარჯობა მერი. გამარჯობა ზურიკო. გმადლობთ ოლღა ბებია. დაჭიქი მერი. არა, ბეჭქარება. გაყევი ბიჭო. რა წინდა გაყოლა? შენ არ გინდა ზურიკელას უნდა. გაყევი ბებია, გაყევი. ამ ფიზირში ჩემ ურადა მარხი დიდი შენ ძალიან უყვარდი მურადა მე არასოდეს არ მიღრენდა სულ ასე მეუბნებოდა მერი კარგი გოგოა მერი თანა გოგო ქვეყანაზე არ დადის მერი ლამაზი გოგოა მერის ნერი ლამაის თვალები არავის არ აქვს. მერი ძალიან კეთილი და თქვიანი გოგოა. შეთქო კი ყვარდა ჩემო. ისე რომ ძალიან მიყვარდა. საოცარი სისწრაფით გარბოთ. დღეები ღადარში გამოცხარი ბებიაჩემის მჭადებით აღარ გავდნენ ერთმანეთს. სტუდენტობის უბედიერესი ხანა ილეოდ. დაი ეს დღეც დადგა. აბა, ნახე ზოგი, აბა, ნახე. აბა, აბა.
Zina, Zina, è stato lì. Danno mi hai. C'è il binario. Vai, sì. Ոտիս մի լիխար սոտացուշի։ Մալ։ Չեմ թեն չամը խոլ։ Արջամը խոլ։ Սորի գո։ Հատո մարա պրսար մի ուղմ է։ Սորի գո։ Սիրը։ Շին ձալիան կարգի գոգո խար։ Սորի միտ խարիշի։ Սիրը։ Մի շին արգի խարար։ Մի շին Şey lavazı gogu var. Mimi de şener gogu vardı. Kaç yer dizuri gogu? Çira, mi yer mekoda tuş şey insana kargi gogu şemi gvarıptı. Şener içi mera çudi var. Mimi usin diso var. Mimi haro da şen takopta. İso di şenzki haro da. Mimi asla mekoda naro mi gvardı, çalya mi gvardı. Mekoda. Magra mere mi gvardı. Alba çalya mi gvardı. Rokol tuş suha mi gvardı. Şen naş jobi har, ataş jer jobi har. Magra mege mayın, kveganas bir çevni. Kesmiş. Мас мери куја. Ше не сарици, да ше не снејцоте. გამარჯობა თქვენ. გამარჯობა. გამარჯობა. გამოგივიდეთ. შეუძლოთ შეიქნა წუხელს. თუ გაათანდა გვეგონ. ტებეშ არ მიიღე. ვის ტებეშ ელარი? წუხელი ძალიან იგლახათიყო ბიჭო. ყვებოდა. აცალე იძინოს. გარია. Ჩემი შეხედავ თუ მიგანდება. მე ვარ ბებია. მოდი ბებია. ჩემი კიდი. თანაგი გწელო. აბარავა გეგონ. ბებია შენი ღვთისმშობელი გეაყოფილა. რასა მობები? მე ვიდა დრო ბებია.
ჩემი მობრუნება აღარ შეიძლება ბებია. არცა საჭირო. ნამეტარი შევაწუხე დედამიწა. ხუმრობა ხომ არა. 80 წლის ქალი ვარ, მაგრამ რა ვქნა. ვერ გავძეხი ბებია სიცოცხლით. ხარ ვიყოფილა კაცის გული. ცხვენია თქმათ ვარა. კიდე ქემინდა ბებია სიცოცხლით. შერა მოკლა. ჩვენი სტანას 10 კილო აჯერებს და წინწე იმძღარი. ილარიონ შავარნაძე. მაი კურცხალი მეიცილე და ისე იმახსნა. მაგლესი ხო და ამთავრებებია. კიდევი. ენს რო უყურებ ილიკოს და ილარიონს არ დაკარგო ბებია აი ორი კაცი ყველაფერი დაუჯერე მაგენს რომ სიკეთე აქვს შენთვის გაკეთებული იმას შენ ვერც გადაუხდი და ნუც დაპირდები ისე გიყვარდეს რაც მაგენს უყვარხარ გადით ახლა გარეთ და დამტიეთ ჩემს ურიგელასთან მარ მოდი ბებია გაგოცომინდა შენი ჭირიმე გადი სულიალათა დამტიე მარტო გადი ბებია გადი მერტო ძლიერო დედა ოხთისა წმინდა ომარია არ მოაკლო შენი წყალობა ჩემს სიზმს და ხორ ზურიკელას და მის ნაგრავს შენ გოუმართე ხელი გასაჭირში შენ გოუნათე უკუნი და მიეც დღეგრძ მოიყვან ჩემთან ილიკოს და ილარიონს და ყველანი ერთად ვიცხოვრებთ მე ილიკო ილარიონი და მერი მე მეყოლება უამრავი შვილი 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 შვილთა შვილი იმათი შვილები და მთელი სოფელი ჩვენ იქნებით მერე ჩვენ გავრავდებით და მთელი ქვეყანა ჩვენ ვიქნებით. ჩვენ ვიქნებით მთელი ქვეყანა. და არასოდეს აღარ დაიხოცებით. აღარ დავილებით. აღარ გავთავდებით.